ფოთი ცენტრალურ მოედანზე მოყვარულთა ლიგის სამეგრელოს ზონის ბოლო ტურის მატჩი გაიმართა, სადაც ერთმანეთს ფოთის ჭაბუნამა და ხობის კოლხეთი შეხვდნენ. ფოთელები მთელი თამაშის დროს სათამაშო უპირატესობას ფლობდნენ და საბოლოოდ მეტოქე 3-0 დაამარცხეს. დღეს მოყვარულთა თასის სამეგრელოს ეტაპის ბოლო ტურის მატჩი გამართეთ ხობის კოლხეთთან. 3-0 გავიმარჯვეთ დაძაბულ მატჩში. მადლობას უხდი ბიჭებს. ეხლა ვემზადებით დასავლეთ საქართველოს პლეიოფისთვის და წარმატებას უსურვებ ყველა მონაწილე გუნდს. ამით ჭაბუნამა ზედიზედ მესამედ სამეგრელოს ზონის გამარჯვებული გახდა.